Marnaulis Municipalitets Rusaulis Teatris stumrobda kulturis sakhlis scenaze. Vajebshevlas natsarmobis mikhedvit spektaklis stumar Maspinzeli itamashes. Spektaklis rejisori Valerian Gorgoshidzea, romelmets vajebshevlas natsarmobis gmirebi ert mokmedebashi gaatsotsqva da maqurebas ritualuri tragediis jantshi zarudgina. Saamo kulturis saministrosa da Marnaulis Municipalitetes mkhardajeret gaimarta. Ეს ბარნეულში არის ჩამოსული რუსთაველის თეატრი. თამაშობთ ვაჟა-ფშაველას სტუმარ მასპინძელს. ეს გასტროლი იმართება იმ გასტროლების პაბლებში, რასაც ამჟამად რუსთაველის თეატრი მართავს რეგიონებში. ჩვენ უკვე ვითამაშეთ ეს სპექტაკლი არაერთ ქალაქში. ვიყავით ბოლნისში, ჭიათურაში, საჩხერეში, ყვარელში და ასე შემდეგ. და დღეს ვართ მარნეულში, ძალიან გვიხარია და ძალიან გვაინტერესებს, როგორ მიიღებს მარნეულის მაყურებელი ჩვენ სპექტაკლს. ეს არის სპექტაკლი, რომლითაც საქართველოს ბევრ მხარეში ვიყავით უკვე. ეს არის ვაჟა-ფშაველას დაწერილი სტუმარ მასპინძელი. სოფლიოში ცნობილი, არამარტო საქართველოში. დიდი მადლობა თქვენ მაყურებელს დღეს, ვინც აი აქ დარბაზში იზრდებით და რა ვიცი, ჩვენი გულით რასაც ვაკეთებთ ამ სპექტაკლით, მინდა გავაკეთოთ ის მცდელობა გვაქვს, რომ ეს არის ის დრამატურგია, ის სასწაული, რომელიც შეგიძლია რომ უცხოელს ანახო.